აჭარის მთავრობა 1000-მდე სტუდენტს სწავლას დაუფინანსებს. ახალგაზრდებს, რომლებსაც პანდემიის პერიოდში უნივერსიტეტში დავალიანება დაუგროვდათ და ამის გამო აქტიურ სტატუსს ვერ ინარჩუნებენ, მიმდინარე სემესტრის ჩათვლით ფინანსური დავალიანება აუნასხავრდებათ. პროგრამა ეხება სოციალურად დაუცველი სტატუსით მოსარგებლეებს. დაფინანსების მიღების მსურველებმა განაცხადი აპრილის ბოლომდე უნდა შეავსონ. Ხედავთ იმისა, რომ პანდემიის პირობებში ჩვენ გავზარდეთ არაერთი პროგრამა დაფინანსება სტუდენტების ხელშეწყობის მიზნით, გამოიკვეთა, რომ დღეს ამ პირობების მიუხედავად იყო რამდენიმე ასეული სტუდენტი, რომელსაც შესაძლოა ფინანსური დავალიანების გამო, პანდემიის დროს წარმოქმნილი ფინანსური დავალიანების გამო დამკარიყო სტატუსის შეჩერების რისკი. აქედან გამომდინარე, მთავრობის თავმჯდომარის ინიციატივით, სამ სახელმწიფო უნივერსიტეტთან თანამშრომლობით შემუშავდა ეს ახალი პროექტი, რომელიც ბიუჯეტის კორექტირების დროს დაემატება შესაბამისად და იქნება სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან სტუდენტებისთვის ფინანსური დავალიანების დაფარვა მოხდება. საუბარი არის 150.000 ქულამდე ოჯახების რეიტინგის მქონე სტუდენტების დაფინანსებაზე.